მოგესალმებით, მე ვარ ლარისა პატარაია და დღეს მიდაექსვენ ვისაუბროთ საქართველოში არსებულ ფანდრაიზინგის შესაძლებლობებზე. ეს ვორკშოპი არის განკუთვნილი უშუალოდ იმ სტარტაპებისთვის, რომლებიც საქართველოში არიან რეგისტრირებული. გვექნება რამდენიმე მიმართულებით საუბარი ჩვენ. პირველ რიგში მინდა რომ მოგიყვეთ სტარტაპის და სოლუშენის შესახებ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ როგორც ჩანს ძალიან ცოტად რო გვაქვს დღეს ჩვენ. ასევე მინდა რომ გავიაროთ სტარტაპ ეკოსისტემის შესახებ ზოგადი ინფორმაცია მოგაწოდოთ და ზოგადად ჩემი დღევანდელი გამოსვლა ორი ნაწილისგან შედგება. ერთი ეს არის საინფორმაციო ნაწილი, რომელიც გვაწყობინებს ყოველ შემთხვევაში გეტყვით იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობები არსებობს მიმდინარე ამჟამად საქართველოში სტარტაპების დაფინანსების თვალსაზრისით. და მეორე ნაწილი ალბათ ინტერესდება სალოკეთებ ამ ნაწილისაც და შეფასებებს იქვე მოვახდეთ ხოლმე. ეს არის ჩვენი სტარტაპის და სოლუშენის გამოცდილება და მინდა რომ ეს გამოცდილება გაგიზიაროთ, იმიტომ რომ უფრო მარტივი გახდეს თქვენთვის ფანდრაიზინგის სხვადასხვა ეტაპის გავლა საქართველოში და აგრეთვე მინდა ცოტა ვილაპარაკოთ ჩვენ ინვესტორებსაც, რომელიც ძალიან ცოტანი არიან საქართველოში, არასისტემატიზირებულია რეალურად კაპიტალის სტრუქტურა საქართველოში და ძალიან ჭირს ამ ინვესტორებზე გასვლა და მინდა რომ გაგიზიაროთ ჩვენი ინფორმაცია. პირველ რიგში მოკლედ მოგიყვებით კომპანიის შესახებ, რომლის მართველი პარტნიორიც მე ვარ. ჩვენ 7 წელია სარბიზნეს სოლუშენი, 7 წელია რაც ბაზარზე არსებობს და ჩვენ ძირითადად ამოცანა და მისია არის ის, რომ ვიხმარებით ბევრ ახალ წამოწყებაში სხვადასხვა ადამიანს, ენტერპრენიორს, სტარტაპს, სერიულ ენტერპრენიორებს და ასე შემდეგ. მოკლედ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ 13 მეტი პროექტი გვაქვს აკეთებული, დაახლოებით 100-მდე სტარტაპზე გვაქვს ნამუშევარი სხვადასხვა მიმართულებით და შესაბამისად ჩვენი პროდუქტები და სერვისებით განვითარებული გვაქვს ზუსტად იმ მიმართულებით, რომ რა შეიძლება სწორი სტარტი აიღოს ბიზნესმა. და ჩვენ უკვე 2020 წლიდან დაწყებული ფოკუსირებას ვახდენთ ფანდრაიზინგის მიმართულებით. რამდენიმე სიტყვით გეტყვით ჩვენ სოციალური პასუხისმგებლობის ფორმატზე და რა გაგუკეთებია აქტების განმავლობაში და საიდან დაგვიგროვდა ამდენი გამოცდილება. რამდენიმე პროექტი მინდა ვახსენო. ფაქტიურად ჩვენ ვიყავით პირველები, მაშინ სტარტ ბიზნეს სოლუშენი არც არსებობდა, როდესაც გავაკეთეთ სტარტაპ ჯი, ეს იყო პირველი პორტალი, სადაც თავმოყრილი იყო ინფორმაციული პორტალია სტარტაპების შესახებ. მოკლედ ვცდილობდით, რომ რაღაცნაირად ადამიანის გაგვეზარდა ამ მიმართულებით. ფაქტიურად ჩვენ ვიყავით პირველი, ვინც სტარტაპ აქსელერატორ ინკუბატორი შემოიყვანა, ასე ვთქვათ, საქართველოში და დანერგა. ეს არის სტარტაპ მარანის სახელით ვაკეთებდით ამას და ძალიან საინტერესო ფორმატი იყო ინვესტორების და სტარტაპერების ფაქტიურად ხიდი ვიყავით ჩვენ, იმიტომ რომ სტარტ ბიზნეს სოლუშენი არის ის სივრცე, სადაც რეალურად აი ეს ორი სტეიკჰოლდერი იყრისავს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზუსტად ეს მისია გვაკისრია, რომ რაღაცნაირად დავაკავშიროთ მოკლედ სტარტაპერები და ინვესტორები ერთმანეთს. და ბოლო პროექტი, რაზეც მინდა რომ ვესაუბროთ, ეს არის სტარტინ ჯორჯია. ჩვენ 2013 წელს პირველად გავაკეთეთ ყველაზე დიდი გამოფენა საქართველოში, რომელიც ემსახურებოდა ზუსტად ცნობიერების ამაღლებას და ინფორმაციის ვაკუუმის ამოვსებას, რომელიც არსებობდა სტარტაპით დაინტერესებულ ადამიანებსა და არსებულ შესაძლებლობებს შორის საქართველოში. ამ გამოფენაზე ყოველწლიურად დაახლოებით 25 მონაწილე იღებდა მონაწილეობას. ეს იყვნენ ის კომპანიები, ორგანიზაციები და დონორები, რომლებსაც რაღაც კონკრეტული წვლილი შეაქვთ სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაში და შესაბამისად ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ყავდა მინიმუმ 5000 ვიზიტორი ყოველ წელს. მოკლედ ახლა გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე და ძალიან ბევრი დრო ესე დავუკარგოთ ამ მიმოხილვაში. პირველ რიგში როგორ ნახოთ ქართული სტარტაპ ეკოსისტემა რისგან შედგება და თქვენ იცით, რომ რამდენიმე ფაქტორად ბოლო 10 წელია რაც დაიწყო ამ საკითხებზე მუშაობა და სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა სტეიკჰოლდერი ერთვება აქტიურად და დღესდღეობით შეგვიძლია გვითხრათ, რომ მეტნაკლებად შედგა სტარტაპ ეკოსისტემა ქართული და აი ესეთი ღონისძიებები, როგორიც არის სტარტაპ ფაჩი და ასე შემდეგ, ძალიან გვეხმარება იმისთვის, რომ უფრო ფეხზე დავდგეთ, უფრო მეტი გამოცდილება მივიღოთ და საბოლოო ჯამში საბოლოო შედეგს მივაღწიოთ, რაც არის ის, რომ გლობალურ
startup ecosystem as Chavel Costa, Yelda, Armatabuli, startup a bism. Startup of the work at the first for psychology. Dressed when the size of the work to check it left half of a hundred minutes left of trans startup ecosystem at half of Pili. Shasabam is at Mutamashe because left to Promethea and Dol have such an about Ramovit and a founded Nime Matani. Well, I am Nimba Tulepism. I'm not getting this aspect of our Italian Vishnolo and Imistis or Sapolo Jamshi startup is shed. Yes. Da akve imidom da ჩვენ არ გვაქვს ვიდრო, აქვე მინდა რომ რეკომენდაციების ნაწილიც დავიწყო უკვე, რას აქცევენ ზოგადად ინვესტორები ყურადღებას და როგორ შეიძლება ჩვენ ავიდეთ private equity-ზე. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია იყოს ჩართული მთლიანად სტარტაპ ეკოსისტემის მოძრაობაში და stakeholder-ებს ძალიან კარგად იცნობდეთ, ხო? პირველ რიგში ამისთვის თქვენ დაგეხმარებათ акселераторების და ინკუბატორების სერვისების გამოყენება, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი და პირველი ნაბიჯი, როდესაც სტარტაპი რეალურად დგამს ნაბიჯებს და რესურსებს იმაში, რა საქმეც აქვს წამოწყებული. ეს ერთგვარად ტესტია, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ამ ტესტს მერე მოსდევს ზუსტად ის დაფინანსების შესაძლებლობები, რომელიც არსებობს დღესდღეობით საქართველოში, იმისთვის რომ private equity-ზე გავიდეთ ჩვენ საბოლოო ჯამში და ინვესტორები დავაინტერესოთ, მნიშვნელოვანია, რომ ყველა შესაძლებლობა მაქსიმალურად იყოს გამოყენებული. რა თქმა უნდა, ამ ნაწილში ძალიან დიდი როლი მიუძღვის ინტელექტუალური სერვისების გამწევ ორგანიზაციებს. ჩვენ ახლა Start Business Solution-ი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოვიაზრებთ საკუთარ თავს როგორც ინტელექტუალური სერვისების გამწევ კომპანიას, რომელსაც ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის სერვისი და პროდუქტი აქვს. სწორედ იმისთვის, რომ თავისი სიცოცხლის უნარიანობა ჩემი რეკომენდაცია იქნება ესეთი, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ბევრი stakeholder-ი და ბევრი ესეთი კომპანია იყოს ჩართული თქვენს გზის გაყვანის პროცესში. მნიშვნელოვანია, რომ არსებობს legal support-ით, ასევე გამოჩნდეს სხვადასხვა ტიპის საკმაოდ ძლიერი იურიდიული კომპანიები, რომელიც პრობონოდ მაგალითად ეხმარება სტარტაპს იმისთვის, რომ დასაწყის ეტაპზე კარგად იყოს გაწერილი სამართლებრივი საკითხები. რადგან თუ გქონია ესეთი გამოცდილება, რომ თუ თავის დროზე არ გვაქვს კარგად არეგულირებული ეს საკითხი, მათ შორის იურისტებთან ერთად უნდა იყოს გადაწყვეტილი მაგალითად თქვენი წილის დათმობის კომპონენტი, როგორ და რანაირად შეიძლება მოხდეს, გარდა ინტელექტუალური სერვისების პროვაიდერებისა, რომელსაც გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით. მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული ფეისები არსებობს, რომელიც სადაც აქვს სერვისები და პროდუქტები შექმნილი სტარტაპებისთვის, იმისთვის, რომ უფრო გაგიაძლოთ თქვენ რა ვიცი, brainstorming-ების გაკეთება და შეხვედრების მოწყობა. მნიშვნელოვანი stakeholder-ი ამ ნაწილში დღესდღეობით არის სწორედ ის კომპანიები, რომლებიც დაფინანსების სხვადასხვა შესაძლებლობას თავაზობენ სტარტაპებს და ასეთი არ არის ცოტა საქართველოში, თუმცა მათი ფოკუსი და მუშაობის სტილი ჯერჯერობით არის შეზღუდული და ისევ გავნეულდები ამ თვალსაზრისით, რომ ყველაზე მეტად რასაც ჩვენ მოგვისაკენსებთ, ასე ვთქვათ, ამ პერიოდის განმავლობაში არის ზუსტად private equity-ის ძრომა, კაპიტალური ბაზრის არარსებობა საქართველოში დიდწილად განაპირობებს იმას, რომ ქართულ სტარტაპებს არ აქვს დღეს დიდი შესაძლებლობა fundraising-ის სხვადასხვა მიმართულებით, ხო? ამ ეტაპზე მეტნაკლებად ხელმისაწვდომი არის სასესხო კაპიტალი, ხელმისაწვდომი არის სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მიერ ინიცირებული სხვადასხვა ტიპის გრანტები, თუმცა აი ეს ნაწილი, რომელიც არის private equity-ის ხელმისაწვდომობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, საწუხაროდ არ გამოჩნდა ისეთი მოთამაშე ბაზარზე, რომელიც გააკეთებს ინტეგრირებას კერძო კაპიტალის მქონე ადამიანების და რაღაცნაირად ფორმირებას გაუკეთებს angel investing-ს საქართველოში, ხო? და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და აგრეთვე უნდა ვახსენოთ ჩვენ მედიის როლი, როგორც ონლაინ მედიის როლი, ასევე სატელევიზიო და ბეჭდური მედიის როლი და ამ მიმართულებითაც ჩვენ ყავს ფოკუსირებული წარმომადგენლები, რომლებიც ხელს უწყობენ სტარტაპის ცნობადობის გაზრდას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია დამეთანხმებით ალბათ იმისთვის, რომ პირველი ნაბიჯები გადაიდგას და რაღაცნაირად წინ წავიდეს. მოკლედ, ახლა ნამდვილად მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ რა შესაძლებლობები არსებობს
დღესდღეობით ქართულ ბაზარზე ფანდრაიზინგის სტარტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის, რომ სხვადასხვა სტეიკჰოლდერი იცითქვა, რომ სტარტაპს სხვადასხვანაირად განმარტავს, თუმცა მე დღეს არ შემოვიფარგლები მხოლოდ მაგალითად ტექნოლოგიურ და ახალ ინოვაციური სტარტაპებით, არამედ ისეც პირობებში ვცხოვრობთ ახლა, რომ რეალურად აბსოლუტურად გაურკვეველ მომავლის პირობებში გვიწევს არსებობა და შესაბამისად ამ COVID-19 პანდემიის პირობებში მე ვფიქრობ, რომ მთელი მსოფლიო სტარტაპად გადავიქეცით. ამიტომ ყველა შესაძლებლობა, რომელიც არსებობს საქართველოში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა შესაძლებლობაზე მიგვიჩნდებოდეს ხელი და ცადოთ საკუთარი ბედი, ხო? ეს რეალურად არის ზუსტად ის გზა, რომელიც შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში თუ არსებობს გლობალური პოტენციალი კონკრეტული სტარტაპის პირობებში, აი ამ გლობალური პოტენციალის რეალიზებაზე, რეალიზების პროცესში არ შეექმნას პრობლემები სტარტაპს. Ну, დღევანდელი ფანდრაიზინგის შესაძლებლობებს ახლა სამ ნაწილად შეიძლება ჩვენ გავყოთ და ვისაუბროთ დონორებზე, რომელიც სხვადასხვა ტიპის გრანტებს აცხადებენ, ქოლები აქვს ძალიან ხშირად, მათ დაფინანსების რეინჯებსაც გეტყვით და გეტყვით რა შემთხვევაში ვის ან როგორ შეიძლება მივმართოთ. მეორე კომპონენტი, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის სასაზღვრო კაპიტალი. ამ მიმართულებით ალბათ მნიშვნელოვანია ის, რომ ვიცოდეთ, რომ გააქტიურებული არიან ჩვენი კომერციული ბანკების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტების მიერ კონკრეტულად შემოდის დაფინანსებები და ამიტომ ძალიან თვალყური უნდა ვაძებნოთ და თან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც TBC ბანკი ავიღოთ და საქართველოს ბანკი ავიღოთ, მნიშვნელოვან ძალისხმევას დებს ეს მიმართულების განვითარებაში და აუცილებლად უნდა ვახსენოთ სახელმწიფო ჩართულობა და სახელმწიფო პროგრამები, იმიტომ რომ ეს შეფასებითი ნაწილია კარგი, ეს ცუდია, თქვენთვის მომინდვია, მაგრამ ფაქტია, რომ დღესდღეობით რამეს თუ ვაკეთებთ სტარტაპ ეკოსისტემაში, ძალიან დიდი ლომის წვლილი მიუძღვის სახელმწიფოს. რეალურად სტრატეგიული პრიორიტეტია ეს მიმართულება და შესაბამისად ბევრი შესაძლებლობა, ყველაზე მეტი შესაძლებლობა მაინც გამოდის, რომ აქვს სახელმწიფოს. მოკლედ, მე ხალხს არ ვილაპარაკებ მაგალითად ჯიტაზე, რომელსაც ვიცი, რომ თქვენ ამ ფორმატის ფარგლებში, სტარტაპთაში ფარგლებში უშუალოდ ხდებით ჯიტას წარმომადგენლებს და ისინი უფრო დეტალურად აგიხსნიდნენ და გაგაცნობდნენ ინფორმაციას, რა ტიპის პროექტები აქვთ, როგორ რანაირად, თან ცოტა ჩქარობ და უკაცრავად, იმიტომ რომ მინდა რომ დაგჩეს დრო კითხვა პასუხისთვისაც. თუმცა მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის, რომ როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი სტარტაპის იდეა არის მაღალტექნოლოგიური, მას აქვს გლობალური პოტენციალი და ვაკეთებთ არჩევანს მაგალითად იმაზე, რომ პირველი რაუნდის დაფინანსება ან მეორე რაუნდის დაფინანსება matching grant-ების შემთხვევაში, რომელიც 650,000 ლარიან დოლარ დაფინანსებას გულისხმობს, აი ამ მიმართულებით თუ გვინდა მივმართოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად ჯიტას არსებული სერვისები გამოვიყენოთ და მნიშვნელოვანია, რომ აქ ჩვენს დაფინანსება არ დაფინანსებას განსაზღვრავს უკვე საერთაშორისო ჟიური, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება. რეალურად ამ ადამიანების უმრავლესობა ან ვენჩურული კაპიტალისტები არიან, ან ენჯელ ინვესტორები არიან და მნიშვნელოვანია, რომ ხშირად დავესწროთ მაგალითად მათ პრეზენტაციებს და ვორკშოპებს, რომელიც რეალურად პირდაპირ მიყვებიან და გვეუბნებიან, როგორ აკეთებენ შეფასებას, ხო? ზოგადად ჩვენ ახლა ქართულ სივრცეზე ვილაპარაკებთ, თუ გავალთ და სილიკონველიზე ვილაპარაკებთ, სხვადასხვა ტიპის სივრცეებში არსებულ ინვესტორებს ეგვეთნება საუბარი, მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ თითქმის ყველა მათგანს აქვს თავიანთი კრიტერიუმების ბანდლ გაკეთებული, ასე ვთქვათ, და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვის მიხედვით აკეთებენ ისინი, ის მხრივ მიიღებენ ისინი გადაწყვეტილებას ფანდრაიზინგის მიმართულებით. ეს ინფორმაცია ძირითადად არის საჯარო და თუ კარგად დავაკვირდებით და რაღაცა კარგად დავგუგლოთ, ნახავთ ამა თუ იმ ფონდს რას ანიჭებს პრიორიტეტს და კრიტერიუმები ძირითადად რა აქვს და როგორ აქვს.
შესაბამისად მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც აი ამ მიმართულებით შეიძლება ვილაპარაკოთ, ხო, 100,000-იანი გრანტების მიმართულებით, რომელიც ჯიტას დააცხნიან 150,000-იანი მეჩინგ გრანტები, 150,000-იანი მეჩინგ გრანტები, რაც არის, აქ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი, რომელიც დღეს ხოლმე ეს არის, რამდენად კომერციალიზაციას როგორ უყურებს ჩვენი პროექტი და ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ შეგვხვდება ესეთი გამოწვევები, როდესაც პროექტის დამუშავების პროცესში, თუნდაც ფინანსებს, უყურებენ კლასიკური თვალსაზრისით და ფორკასტი და შეფასებები ხდება კლასიკური ინსტრუმენტების გამოყენებით. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეცდომაა, რასაც უშვებთ ზოგადად, როდესაც სტარტაპ პროექტის ფინანსური მოდელის შექმნას ვაპირებ და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ალტერნატიული გაყიდვების და სქეილაპის ალტერნატიული მეთოდები გამოვიყენოთ ხოლმე. ამას აქცევს ძალიან დიდ ყურადღებას ის საერთაშორისო ჟიურიც, რომელიც ჯიტაში არის წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ამას მიმატება კიდევ გუნდის კომპონენტი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ პირველივე ნაბიჯზე, თუნდაც seed level-ზე, როდესაც ჩვენ fundraising-ზე გვაქვს განაცხადი, გუნდი აუცილებლად ჰქონდეს და ყავდეს შეკრული და ძალიან გონივრულად იყოს დაგეგმილი მათი ჩართულობის კომპონენტი, ხო? მეორე ნაწილი, რაზეც მინდა დღეს ვისაუბრო, ეს არის სტარტაპ ჯორჯია, რომელიც აგრეთვე არის სახელმწიფოს მიერ დაარსებული კონკრეტული პროგრამა. სტარტაპ ჯორჯიაში შესაძლებელია, რომ გავიდეს არა ინოვაციური, ასე ვთქვათ, პროდუქტების შემქმნელი სტარტაპებიც, არამედ კლასიკურ ინდუსტრიებშიც უბრალოდ ინოვაციური გზებით შეიძლება შევიდეთ და ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ 100,000-იანი დაფინანსება მივიღოთ. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, თუ ჯიტა ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ბარიერის მქონე პროგრამაა დღეს საქართველოში, სტარტაპ ჯორჯია გაცილებით უფრო მარტივი ფორმატი, უფრო მარტივი ფორმატი აქვს დაფინანსების გაცემის. შესაბამისად, ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ თუ თქვენ ჯერ არ ხართ ძალიან კარგად ჩამოყალიბებული, ან ფიქრობთ, რომ თქვენი ბიზნეს მოდელი ჯერ კიდევ დასახვეწილია, ჯერ კიდევ ბევრი რაღაც არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ დაუშვათ მაღალ ტექნოლოგიური სტარტაპი ქონდეთ, პირველ რიგში რაღაცნაირად სტარტაპ ჯორჯიაში ჩადოთ ბეტი. საინტერესო არის აწარმოო საქართველოს პროგრამები, რომელიც ძირითადად უფრო სასწრაფო კალზე არის და მიბმული, თუმცა ის ჩვენ ქონდა ეხა ბოლო გამოცდილება 30,000 ლარიანი გრანტების, მიკრომეწარმეებისთვის განკუთვნილი გრანტების, სადაც მართლა უპროცენტო აქტივობა დაფიქსირდა. ჩემი რეკომენდაცია არის ის, რომ მიუხედავად იმისა, თქვენ რა გეზის დაიდგება, თუნდაც ეს 30,000 ლარიანი გრანტის მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი კომპონენტი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში აი ამ სფეროში ჩართული ყველა სტეიკჰოლდერი ესებ უყურებს, რომ რა ეტაპები აქვს გავლილი გუნდს, რომელიც კონკრეტული მიმართულებით მუშაობს და აქვს თუ არა დაფინანსების ის მინიმალური ბარიერები გადალახული, რომელიც დღესდღეობით ძალიან შეგვიძლია თქვა, რომ ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია, ხო? და ბოლო პროექტი, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება თქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის ზოგადად არ მარტო სტარტაპების, არამედ ახალი წამოწყებების მიმართულებით, როგორც სოფლის მეურნეობის განხრით, ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს პროგრამები და საკმაოდ ბევრი და მნიშვნელოვანი პროგრამა არსებობს ამ მიმართულებით. ახლა ამაზე აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ ძირითადად სოფლის მეურნეობას ეხება და როგორც წესი სტარტაპებს მაგ მიმართულებით არ განვიხილავთ ხოლმე. მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომელიც დღესდღეობით გვაქვს საქართველოში, ეს არიან ის დონორი ორგანიზაციები, რომელიც არიან შემოსული ამ დონორ ორგანიზაციებთან მიმართებაში. რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი უნდა ვიცოდეთ. თქვენ თვითონ დონორი ორგანიზაციები რაღაცა კონკრეტული მისიით შემოდიან, მათ აქვს თავიანთი დღის წესრიგი და პოლიტიკა. შესაბამისად, იმ სანამ თქვენ დაიწყებთ თქვენი სტარტაპის დარეგისტრირებას და იმაზე ფიქსო fundraising-ის საიდან მოიტანოთ, მნიშვნელოვანია, რომ ამ დონორი ორგანიზაციების შესახებ ვიცოდეთ კარგად ინფორმაცია. ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია ჩვენ მოგვიწიოს რომელიმე რეგიონში მაგალითად ჩვენი სტარტაპის დარეგისტრირება, იმიტომ რომ არიან დონორი ორგანიზაციები, რომელიც რეგიონებში შედიან პერიოდულად, ხო? ახლა მაგალითად ერთ-ერთი, რასაც თქვენ სლაიდზე ხედავთ, ეს არის
Kiera Fria Romelis, პირველი ეტაპი იყო მაგალითად კაფეში სასაცხრო სოფლების მიმდებარე, ასე ვთქვათ, და მასზე ჰქონდა გამოცხადებული 30,000 ევროიანი გრანტები და 30,000 ევრო განსაკუთრებით ახალ შუბად მოვიდა, ნამდვილად არ არის ცოტა პირველი რაუნდის დაფინანსებისთვის. Ოღონდ ერთი კონკრეტული კომპონენტი უნდა გავითვალისწინოთ. Well, I'm doing an organization, so good to be თავისი პრიორიტეტი და აუცილებლად ეს თავისი პრიორიტეტი თანხმებრაში მოდის რეგიონის განვითარების სტრატეგიულ გეგმასთან. შესაბამისად, წინასწარულად შეგიძლიათ, რომ ძალიან კარგად მოიძიოთ ამაზე ინფორმაცია და პირველი ნაბიჯები, ასე ვთქვათ, გადადგათ იმ მიმართულებით, სადაც შესაძლებელია, რომ იყოს ეს თქვენი Thank you a lot for joining us, and we are really happy to work with you further. Have a nice day. Bye.